ჩანდაცვის სამინისტრო ტელეკომპანია იმედის ეთერში გასულ სიუჟეტს ეხმაურება 8 თვის სუსანა შარიფოვასთან შარიფოვასთვის გაწეული სამედიცინო მომსახურების ხარისხს სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო შეისწავლის. სააგენტოს მიერ დადებული დასკვნის შემდეგ კი კონკრეტულ ექიმთა პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი დადგება. გარდა ამისა, მედიაციის სამსახურში განმარტავენ, რომ პაციენტს მკურნალობის ხარჯებს დასაწყისიდან დღემდე სადაზღვევო კომპანია ანაზღაურებს. 8 თვის სუსანა შარიფოვა იაშვილის კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში შემოთავსებული ჩვილის მშობლები სუსანას ჯანმრთელობის გაუარესებაში ბრალს მარნეულის საავადმყოფოს ექიმებს დებენ. მარნეულის საავადმყოფოში შარიფოვების ბრალდებას არ იზიარებენ. სამეფოების სახელმწიფო რეგულირების სააგენტო შეისწავლის ყველა ეტაპზე ბავშვისთვის გაწეული სამედიცინო მომსახურების ხარისხს შესაბამის პროცედურების დაცვით, ექსპერტიზით, შესაბამის პროფესიული ასოციაციების წარმომადგენლების ჩართულობით. საბოლოო დასკვნის გაკეთების შემდეგ განიხილება შესაბამის ექიმების პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი. ძველმა ორგანიზაციამ დაგვიდასტურა ის, რომ პაციენტმა მიმართა შესაბამის დაწესებულებას, დაწესებულებას შეფერხების გარეშე აწყვის მომსახურებას სახელმწიფო სადაზღვო პოლიციის გათვალისწინებით. დაფინანსებულია მსხვერპლის მხრიდან ამბულატორიული ვიზიტები, მათ შორის მარნეულის საავადმყოფოში გოსპიტალიზაციის პერიოდი, ასევე სადაზღვო კომპანიის მხრიდან დაფინანსდა იაშვილის კლინიკაში პაციენტის ტრანსპორტი და ამჟამად იაშვილის კლინიკაში გაწეული სამედიცინო მომსახურების ხარჯებიც არის მსხვერპლის მხრიდან აღიარებული.